თელავში ყურძნის ახალი მოსავლის ზეიმის რთველი გაიმართა. ბატონის ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე წარმოდგენილი იყო მევენახე ფერმერებისა და ღვინის მწარმოებელი კომპანიების ღვინოები. ფესტივალის ფარგლებში ჩატარდა კონკურსი საუკეთესო ბლენდის შესაქმნელად. ღონისძიებაში მონაწილე ღვინის კომპანიების მიერ წარმოდგენილი ჯიშის ღვინოებიდან შეირჩა საუკეთესოები, რომლისგანაც სპეციალურად შეიქმნა ბლენდი მეფე ერეკლეს ღვინო. ღონისძიების მიზანია ადგილობრივ ბაზარზე ქართული ღვინის პოპულარიზაცია და სამომხმარებლო კულტურის ამაღლება. კონკრეტულად კი ნატურალური პროდუქტის ქართული ყურძნისგან დამზადებული კახური ღვინოების და მათი როგორც ადგილწარმოშობის ისტორიული დასახელებების პოპულარიზაცია. კახეთისთვის და მთლიანად საქართველოსთვის მოგეხსენებათ, რომ ღვინის კულტურა არ არის უცხო უფრო მეტიც ჩვენი კულტურის განუყოფელი ნაწილია, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ დღეისათვის ქვეყანაში ეკონომიკის განვითარებასთან ერთად, სასოფლო-სამეურნეო დარგის განვითარებასთან ერთად ღვინო ვაზის მოვლა იქცა ეკონომიკის მნიშვნელოვან ნაწილად, არამხოლოდ მეწარმეების, უკვე ადგილობრივების მნიშვნელოვან შემოსავლის წყაროდ, ამიტომ ასეთი ღონისძიებების ორგანიზება, პროდუქციის პოპულარიზაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კიდევ უფრო მეტად ხელი შეუწყოთ მეწარმეებს, კიდევ უფრო მეტად შეუწყოთ ვაზის გაშენებას, ყურძნისა და ღვინის წარმოება საქართველოში და სწორედ ამ მიზნით ხორციელდება მნიშვნელოვანი. თქვენ ხედავთ, რომ ბევრი ტურისტია მათ შორის ადგილზე და ტურიზმის სფეროს განვითარებისთვისაც ასეთი ტიპის ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია. თელავი დღეს მასპინძლობს ღვინის ახალი მოსავლის ზეიმს, სახელწოდებით სთველი, რომელიც უკვე მეორე წელია იმართება თელავის მუნიციპალიტეტში, რაც ემსახურება ადგილობრივი ღვინოების, კახური ღვინის პოპულარიზაციას. ტერიტორიაზე წარმოდგენილები არიან როგორც ადგილობრივი მევენახე ფერმერები, ასევე მსხვილი მწარმოებლები, რომლებიც გამოფენა გაყიდვას გვაჩვენებენ. ეს მსგავსი ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია კახეთისთვის. წელს მეორე ტარდება სთველი, ეს არის ყურძნის მოსავლის და რთველის დაწყების მანიშნებელი. მე ყველა კომპანიას, ვინც დღეს აქ მონაწილეობს, მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ამ ფესტივალის აზრი და შინაარსი არის, რომ ჩვენ პოპულარიზაცია გავუკეთოთ ჩვენს მეწარმეებს და იმ კომპანიებს, ვინც ამით არიან დაკავებული.